მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება ტარო ოქროს ბურბალი. ასე თემაზე: სამყაროდან რა მოდის, როგორი ბედნიერება, რა სახის ბედნიერება და ვინ ან რა უშლის ხელს ამ ბედნიერებას, რომ მოახციოს თქვენამდე. რამდენადაც როცა ბედნიერება აპირებს თქვენთან მოსვლას, ხშირ შემთხვევაში, უმეტეს შემთხვევაში, წყალქვეშა დინებები იწყებენ გააქტიურებას. აბა ვნახოთ ერთი ბედნიერება, რომელიც თქვენთან მოიჩქარის, ბედნიერება, რომელიც თქვენკენ მოდის. თქვენ და სამყაროს დამოკიდებულება ვნახოთ. აქ ჩანხართ, როგორც სამყაროს საყვარელი შვილი. თქვენ ძალიან უყვარხართ. რამდენჯერაც დამარცხდით, იმდენჯერ წამოგაყენათ. რამდენჯერაც დაეცით, იმდენჯერ წამოგაყენათ. რამდენჯერაც შეგეშალათ, იმდენჯერ გასწავლათ და თვალები აგიხილათ. დანარჩენი უკვე თქვენი გასაკეთებელია. რა მოგიტანათ ამა თუ იმ განსაცდელმა? ეს თქვენ უნდა გაიაზროთ, ეს თქვენ უნდა გადააფასოთ. თქვენ და სამყარო ჩანს ასეთნაირად. და ის ზუსტად თქვენ და სამყარო, რაზედაც ვსაუბრობთ, სამყარო დგას, როგორც უძლიერისი ძალა. მამა ღმერთი, რა ვიცი, რა გითხრათ კიდევ. კარგით, ვნახოთ აბა თქვენი გზა, რომელი გზა გაქვთ არჩეული. რა გზა გაქვთ არჩეული, ვნახოთ. რა გზა გაქვთ არჩეული? აქ ჩანს სულიერი მხარე და ჩანს ფინანსური მხარე. ორივე არის გაჩერებული. სულიერიც, სადაც ჩანს მხოლოდ ფიქრები და უმოქმედობა, და მეორე, ფინანსური მხარე, სადაც გაქვთ გეგმები, მიზნები, რომ შეასრულოთ ეს გეგმები და მიზნები, მაგრამ ფული არ ყოფნით. ფული არ ყოფნით. აბა ვნახოთ ერთი რა ხდება. რაც შეეხება აი ამ გზნობებს, ნახეთ, ყველაფერი კარგად იქნება. მაგრამ თქვენ რაღაცნაირად გინდათ, რომ იფიქროთ, ჩაუღრმავდეთ და ცოტა იყოს დაამძიმოთ სიტუაცია. ზოგს აქვს ეს მოთხოვნილება, რომ დაამძიმოთ სიტუაცია. ყველაფერი კარგად იქნება. გზნობებს რაც შეეხება. აბა ვნახოთ ერთი რა მოდის პირად საკითხებთან დაკავშირებით თქვენს გზაზე. რა მოდის? ემოციების საკითხი გრძელდება, ფიქრები, აი ემოციები პირად საკითხებთან დაკავშირებით, კონკრეტულ პიროვნებაზე გეფიქრებათ. მამაკაცებისთვის განსაკუთრებით შეიძლება სასმელს მიმოკიდოთ ხელი. ნუ ეხლა ქალბატონი იმდენად არ ეტანება სასმელს. ქალიც, ქალბატონიც ასევე ნერვიულობს. აი აქ ჩანს კიდევ მონეტების მეფე. ვიზედაც თქვენ ფიქრობთ, ქალბატონო ან საქალბატონო? საქალბატონეო. მონეტების მეფეზე ფიქრობთ თქვენ. ნახოთ აბა სად არის ეს მონეტების მეფე. თქვენი მონეტების მეფე არის წარმატებული, არის აღმატებული, არის ძლიერი და სურს ისე იყოს, როგორც სურს. უყვარს თავისუფლება, უყვარს ქალები და სიყვარულში ყოფნა. ამოვიდა კვერთხების მეფე. ნახოთ აბა ქალბატონებისთვის რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ, რომ ჩამოყალიბდეს ურთიერთობა. გამოჩნდა სამკუთხედი: თქვენ, ის და კიდევ მესამე. აი ეს მესამე პიროვნება ძალიან გიშლით ხელს თქვენ პირადად, იმიტომ რომ სულ ცდილობს, რომ აიო თქვენი პარტნიორის ყურადღება მიიპოროს, თქვენგან გადაიტანოს თავისკენ, გესმით, მისი ყურადღება. აბა ნახოთ ერთი, ვის დარჩება ეს ადამიანი. თქვენ იმდენს იზავთ, რომ ჩამოიშორეთ აი ამ მოშორნე ადამიანებს, ამ ტრებს გზიდან და გაიმარჯვეთ. აბა ნახოთ თქვენ და თქვენი პარტნიორი როგორ ჩანხართ.
ох, რაც უფრო უახლოვდებით თქვენს პარტნიორს, უფრო შეიარაღებული ხდება ეს მესამე პიროვნება. Ну შეიარაღებული როგორ? Затყოფნაში. Затყოფნაში, რომ თქვენზე მოახდინოს თავდასხმა, ასე ვთქვათ. Имитатус, რომ იბრძვის, ისიც იბრძვის, ისიც იბრძვის, აი ამ თქვენი პარტნიორისთვის. Თქვენ გზა გაქვთ ძალიან ისეთი კარგი, კარიერული გზა და მე მაგათად მენანებით თქვენ რომ დროს კარგავთ აი ამ პირად საკითხებზე, ვინაიდან ძალიან კარგი კარიერული გზა გაქვთ. Ძალიან ნათელი, ძალიან სწორი და ძალიან თქვენთან მიმართებაში აი შესაბამისი, თქვენ რომ კარგად გამოგივათ აი ესეთი გზა. Კარიერა. გადავიდეთ კარიერაზე, ნახოთ აბა რა ხდება ერთი კარიერაში, ფინანსები. ფინანსები როგორც გითხარით, ძალიან ძალიან ბევრი იდეები გაქვთ, მიზნები, მაგრამ თანხა არ ყოფნით. ნახოთ რა ხდება. ნახოთ რა ხდება. დრო იქნება საჭირო, იმიტომ რომ აქ ამოდის ვარსკვლავი. აქტივობა საჭირო, ეს თქვენი აქტივობა მოიტანს იმას, რომ თქვენ მიაღწევთ თქვენს ჩანაფიქრს, თქვენ შეისრულებთ თქვენს ჩანაფიქრს. ამოვიდა ცხრიანის კვერთხები, კონკრეტული პიროვნება. ვინ არის ეს პიროვნება, ვინც შორიდან გითვალთვალებთ, გიყურებთ და ფიქრობს, მივიდე თუ არა, დაველაპარაკო თუ არა, გავუმხილო თუ არა ჩემი გრძნობები მას. აი ამ ფიქრებშია. ნახოთ რა სიზავს. კი ბატონო, გიახლოვდებათ ეს ადამიანი. ეს ადამიანი გიახლოვდებათ. ორივე კმაყოფილი ხართ, ორივე ბედნიერი ხართ. მინდა გითხრათ, რომ ურთიერთობა შედგება. აბა შემდეგ შევეკითხოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. კიდევ და კიდევ ჩანს კარიერული გზა. წარმატება, ბედნიერება ამ გზასთან დაკავშირებით. და თქვენ ჩახართ კიდევ ქალბატონო, კვერთხების დედოფალი, გაძლიერებული, ინტუიციური გრძნობით, მისტიური, ჭკვიანი დიპლომატი. რასაც იტყვის ეს ქალბატონი, ნუ დედოფალია. დედოფალია, კვერთხების დედოფალი. წარმოიდგინეთ, როგორი ძალაუფლება აქვს. ძლიერი. აგრეთვე თქვენ ჩახართ როგორც აი ცოდნის მოყვარე. Ну, კარიერისტიც, გარკვეულწილად კარიერისტიც. თავისი საქმე, კარიერა, გაძლიერება კიდათ კარიერულ თვალსაზრისით და ძალიან კარგი. კი ბატონო, ეს არის ფორტუნა, ბედის ბორბალი, ბედის ბორბალი, რომელიც გაგახარებთ. ძალიან კარგი. ინფორმაცია მოდის. პიროვნება, რომელიც მოაბიჯებს თქვენკენ, მიაღწევთ კარიერას და გამოჩნდება პიროვნებაც. მე არ ვიცი ეს ადამიანი ხა თქვენით რატომ არის დაინტერესებული. რა გასაკვირია? ჭკვიანი, გონიერი, ლამაზი, მიმზიდველი ქალი. და გამოჩნდა კიდევაც ეს პიროვნება. ყველას უნდა კარგი, შემოკარგო, ყველას. თქვენ ხართ ამ პიროვნებისთვის ძალიან ისეთი მისაღები, ძალიან მოსწონხართ. შეიძლება სხვაში ვერ დაინახა ის, რასაც თქვენში ყედავს, შრომის მოყვარეობა, სერიოზულობა, შესახედაობა. და სხვადასხვა აქაც ამოდის სამკუთხედი. კონკრეტული პიროვნება, რომელიც გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში, მის ზურგს უკან ვიღაც დგას. მე არ ვიცი თქვენ როგორი ბედი გაქვთ, წეღანაც გამოჩნდა სამკუთხედი და ამ პიროვნებასთან დაკავშირებითაც ჩანს სამკუთხედი. ამასთანაც მოგიწევთ ბრძოლა, რომ ეს რა არის კაცო, რა ერთნაირი კარტები ამოდის, რაც წეღანი იყო. შევეკითხოთ აბა მომავალში თქვენი პირადი საკითხები და კარიერა, მოკლედ და დავასრულოთ ასეთნაირად. ეს საჯარო გაშლა მაინც. ვნახოთ პირადი საკითხები როგორ ჩანს თქვენი. თქვენი პირადი საკითხები როგორ ჩანს.
პირადი საკითხები, კონკრეტული პიროვნება, რომელიც აი რამდენი ხანიც გინდათ იმდენ ხანს დაგიცდით, დაგელოდებათ. უნდი ხართ ძალიან სერიოზულად. თქვენი გვერდში დგომა უნდა. სჭირდებით, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ მარტოა ეს ადამიანი და სჭირდება თქვენნაირი ჭკვიანი ქალი. ამ დროს გაითვალისწინეთ კონკრეტული პიროვნება, ვიღაც ადამიანი ეცდება, რომ ეს ბედნიერება დაგერღვიოთ. ამოვიდა ხმლების ტუზი. ეცდება ყველანაირად, მაგრამ ფრთხილად იყავით. არ შემოუშვათ არავინ თქვენ ცხოვრებაში. თქვენ მაინც დადგებით ფეხზე და კარგად იქნებით. დაიგნორეთ, სრულ ამ სიტყვის მნიშვნელობით დაიგნორეთ ის ადამიანი და საერთოდ ყველ რაც ხდება კარგი თქვენ ცხოვრებაში, ხო, ნუ ილაპარაკებთ თქვენებთან, საერთოდ ნუ ისაუბრებთ. აქ ჩანს სამყაროს გზა, აი სამიანის მონეტები, ეს არის სამყაროდან დახმარება. წყალქვეშა დინებები აქტიურდება, ვინაიდან მოშორნე ადამიანები თქვენ ხედავთ, როგორც აი წარმატებულს, პერსპექტიულს და ყველანაირად ეცდებიან, რომ რაღაცნაირად თავიანთი აზრებით, თავიანთი სიტყვებით, თავიანთი ინფორმაციებით დაიწყებენ ინფორმაციების გავრცელებას, ერთმანეთში ჭორაობას, ეცდებიან, რომ თქვენ გაგიფუჭოთ აი ეს კარიერული გზა. მაგრამ ვერაფერს ვერ ისავენ, იმიტომ რომ თქვენი გამარჯვება ჩანს საბოლოოდ. ამოვიდა სამყარო 21 არკანი. გამარჯვება თქვენ თქვენსას მიაღწევთ ყველა მიმართულებით, პირად საკითხებშიც, კარიერაშიც და ეს კაციც თქვენ დაგჩებათ. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა, აქედან შემიძლია აი ესენი ამოვარჩიო, აი ეს ორი არკანი, სამყაროს თანადგომა და თვითონ სამყარო. ბოლო. გამარჯობა. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო, ჩავუსხდეთ და შევეკითხოთ, ვესაუბროთ ტაროს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით დამშვიდებული, გაწონასწორებული, გაფრთხილებული და შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც ქნებავთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ბედნიერი დღეები ქონოდეთ და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.